დღეს ოფიციალურად საქართველოს სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა მონაცემები პირველად გასულ წელს ყველაზე დაბალი უმუშევრობის ზონე დაფიქსირდა. ჩვენ გვაქვს 2.2%-იანი კლება უმუშევართა რაოდენობა და დასაქმებულთა რაოდენობა არის გაზრდილი. Ანუ ჩვენმა მთავრობამ, ჩვენი მთავრობის ხელშეწყობით და სწორედ ჩვენი სწორი პოლიტიკის ხელშეწყობით გასულ წელს შეიქმნა 33.100 სამუშაო ადგილი. რაც მთავარია, ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ამ ახალი სამუშაო ადგილების 90% მოდის სწორედ კერძო სექტორს. ანუ ეს არ არის სახელმწიფო სტრუქტურებში დასაქმებულთა რაოდენობა. ეს არის კერძო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა. ასეთი რაც და მართლაც იშვიათია, გეტყვით რომ სწორედ 11 წლის განმავლობაში ასეთი კლება უმუშევრობის არ დაფიქსირებულ საქართველოში, ეს კიდევ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს და სწორედ ეს არის შედეგი იმისა, რომ ჩვენი მთავრობის სწორი პოლიტიკა, ჩვენი პროგრამები, რომელიც არის ეკონომიკის გაჯანსაღების მიმართულებით, სოფლის მეურნეობის გაჯანსაღების მიმართულებით, უამრავი პროექტი დაფინანსდა. ჩვენ რომ ვამბობთ რეალურ ფაქტებს დაყრდნობით, რომ 19 საწარმოო დაფინანსდა, ასევე 38 ახალი საწარმო შეიქმნება პროგრამის პარკებში, საწარმო საქართველოს პარკებში. სწორედ ეს არის ამ ყველაფრის გამოძახილი და ეს არის ანარეკლი სწორედ ჩვენი მუშაობისა. და გეტყვით, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გასულ წელს მთავრობის მუშაობის შედეგი იყო ის, რომ 4.8% ზრდა ჰქონდა რეალური, ნშპ-ს ზრდა ჰქონდა და წელს გვაქვს პირველ კვარტალში 3.2%, რაც რეგიონში არის უპრეცედენტო. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა, რომ ყველას მიულოცო ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ოპტიმისტური, ასე ვთქვათ, სურათი გვაქვს. მადლობა.